Gamar Cevat, Gamar Cevat, ჩვენ გადავიღეთ ის პატარა რაღაცა გარკვეული მონაკვეთი და რაღაცა ვიმჯერეთ და ვიფიქრეთ, რომ მეორე თქვათ ნაწილის გადაგვეღო და რაღაც გარკვეული შეკითხვებზე, რაც დაგროვდა ინტერნეტში, პასუხი მოვსეთ. Კიდე ერთხელ გამარჯობა და გამარჯობა თანზაო, კიდე ერთხელ და მიესალმები ჩვენს თანამაყურებლებს. ვუპასუხოთ იმ შეკითხვებზე, რაც თქვათ დაგიგროვდეთ. ხო, უამრავი შეკითხვები მოვიდა. Მადლობა, რომ გვიყურებთ. Მისმენთ. Პირველ ძალიან ბევრი შეკითხვა მოგდნობია ლეიკემიის გარშემო. Რა დაავადება არის? Თან ახლა ერთმა მომწერა ასეთი რამ, ისე მამაოჩენავს, საბეთო ჩამოარაკრაკებთ ამას ყველაფერსო და ცოტა შეყომდით ხოლმე, ვაი. Მე დავუშვათ ლეიკემიაზე, ისაუბრეთ რა დაავადება არის, როგორ, რანაირად მოქმედებს ადამიანზე და როგორ ებჯის ამას საკუთრივ გიანადრეში, ეს გაინტერესებს. Ისეთ სიმდანაც ერთი მხრიდან ვითომ ძალიან იოლი საკითხია, მეორე მხრიდან ძალიან რთულია მაგაზე თქვათ პასუხი ჯიბრათან, იმიტომ რომ თვითონ დაავადება არის ძალიან ისეთი თქვათ აგრესიული და სერიოზული. Და ახლა მიზეზები საიდან იწყება ეს ყველაფერი, იცით, ეს ალბათ კიდე ცალკე გადაცემა შეიძლება გაკეთდეს, რომ ვილაპარაკოთ მარტო იმაზე, ხოშე რა არის სამყარო და ჩვენს გარშემო ზოგადად კოსმოსში რა ხდება. Იცით, ეს არის კვანტური მექანიკის ერთ-ერთი საინტერესო თემა, კვანტურ მექანიკაზე. Უფრო სწორად, იმიტომ რომ გამოდის, რომ ლეიკემია იქნება თუ სხვა რამე დაავადება, ექსპოფერი თვითონ კოსმოსის ის იცით ნაცნობი სქემა არის. Და აქედან გამომდინარე, გომიოპათიაში არსებობს რაღაც გარკვეული საშუალებები, ნუ ერთ-ერთი არის ესეთი მცენარე, შეიძლება ბევრი ისის, მე სამწუხაროდ ქართული დასახელება მაგისი არის, რომელსაც ქვია სეკალე. Სეკალე არის თვითონ ძალიან ისეთი შხამიანი სოკო, რომელიც მრავლდება ხორბალს. დიახ. და არის ქართველთა, ვინც ხორბალს თესავს, ალბათ იცის მაგის დასახელება. Და მაგას, ნუ პრინციპში თუ წარმოიქმნა ზოგადად ხორბალზე, შეიძლება გაანადგურებს მთელი, თქვათ, მთელი მოსავალი. კი, მოსავალი. Მაგრამ თვითონ ეს თურმე მცენარე დამზადებულია ისეთი, თქვათ, ჰომეოპათიური პრინციპებით. ძალიან კარგად ერევა, ნუ კარგად ეხლა არის შანსოს ყველა შემთხვევაში შედეგიანია, მაგრამ რაღაცა გარკვეული დიდი პროცენტით ერევა ამ დაავადებას. ეს ამ სისხლის დაავადებას. ესე ხალხი და ადამიანების მტერი, ეს ხამ შეიძლება გამოიყენოს ადამიანებს სასარგებლოდ. Იცით რა, ნუ ეს ჩემი სიტყვები არ არის, ეს ჯერ კიდე თავის დროზე პარასელსმა თქვა და მაგაზე ადრეს თქვეს სიტყვა, რომ ნებისმიერი ნივთიერება ზოგადად ჩვენ რომელსაც ვღებულობთ, გააჩნია რა რაოდენ ნივთიერება. თუნდაც აქ მშვენიერი. Იცით, შეიძლება 1 გრამი და 10 გრამი ჩვენთვის სამარგებელი იყოს და შეიძლება ძალიან გემრიელიც იყოს, როგორიც ანუ ნახევარი კილო შეიძლება შემოგზამოს. ასე იგი, იმიტომ რომ მაგას ნებისმიერ ნივთიერებას აქვს თავისი რაღაც გარკვეული რაოდენობა, ისევ დამრეთენ გადაცემაში, რომელსაც მაგის ენიყო ენერგიული მომენტი. Ჩვენ ვღებულობთ თვითონ ნებისმიერი, თქვათ, მცენარე, თქვათ, პროდუქტი შექმნილია რაღაც გარკვეული კომპონენტებისგან, ხო? და ამ კომპონენტებს ჩვენ ვღებულობთ და იქ არის ვიტამინები, მიკროელემენტები, რასაც ჩვენ ორგანიზმი ჭირდება, იმის ეს, რომ თქვათ, ჩვენ ხვალდებით ჯანმრთელები. კი ბატონო. მაგრამ იქ რამდენი ტოქსინია, რომელიც ჩვენ უნდა მოვიშოროთ და ეს ტოქსინი თუ გადააჭარბა, ის გამოიწვევს დაავადებას. იგივე თქვათ, ეს სეკალი. Და რატომ თქვათ, სეკალი უხდება კონკრეტულად აი ამ დაავადებას? Ну, если все гомеопатия, это наша резонная заинтересованность, заинтересованность философию Шехерлова, то есть не безмерие, не в теле, вот, как ты видишь, убрало марили, ты видишь, шакари, шечанет, ты дирал денами шакари, но нахет, ну, так вот, а я это, так вот, не гебазе, оригилу шакари шечанет, там, да, оригилу марили, нахет, разгамуется. О, пилигура, прошу. Да, зовут, то шечанет, скидываться, то шечанет.
გამოიწვია ინტოქსიკაცია ერთის და მეორის და თავის რაღაც გარკულ უარყოფით ნიშნებს. Და გამოდის თუ თქვა მარილი იწვევს აი ამ პრობლემის თქვა გადაწყვეტა შეიძლება ამ პრობლემას მარტო კერძს გავს პრობლემას შეიძლება იგივე მარილით. Ანდა იგივე შაქრით. ეს არის გომიოპათიური პრინციპი, მაგრამ ეს ფილოსოფიურად რო გადავხედოთ ღრმა გამოდის რომ ნებისმიერი პროცესი რომელიც ჩვენ სამყაროში მიმდინარეობს სულ ყველაფერზე, სულ ყველაფერი იცის. ეს არის ისევ დაბრუნდით კვანტურ მექანიკაში. Და ეს გამოდის რომ ნებისმიერ ატომში დევს სრული ინფორმაცია ნებისმიერ პროცესებზე, რაც ჩვენ გარშემო განიცდის თქვა ადამიანობა, თქვა თვითონ ბუნება. Თავარია სწორად ამოვირჩიოთ ის ტალღა, რომელიც ჩვენ დაკვირდა ამ შემთხვევაში, თუ ამ შემთხვევაში, რომ დაუბრუნდ თქვა იგივე ცოცხალ ორგანიზმს, რომ ეს ორგანიზმი მისცეს საშუალება, რომ ის ტალღა, რომელიც რატომას გამოვიდა წყობიდან, არ ხდეს, რომ თავისი პროცესი გამოასწოროს. ისეთ ახლა დღეს ჩვენ სულოს ინტერნეტი აქვს, სულოს კომპიუტერი აქვს და ჩვენ ხმარობთ ამ კომპიუტერებს, მუშაობთ ამ კომპიუტერებზე და არის აზრს არ მოდის ნების გარდა თქვა სპეციალისტ გარდა რა პროცესები მიდინას იმ კომპიუტერში. იგივე ტალღებია ხო? სხვადასხვა ტალღა სხვადასხვა სიხშირის გვაზე საშუალება რომ მონიტორზე დავინახოთ რაღაც გარკვეული გამოსახულება, თქვა რაღაც გარკვეული ხმა. იგივე ჩვენი ორგანიზმი. ჩვენი ორგანიზმი არის იგივე კომპიუტერი. ბევრად უფრო დახვეწილი, უფრო სერიოზული კომპიუტერი. და დღეს მიდის ძალიან სერიოზული ცდები, ძალიან სერიოზული ნამუშევრები სხვადასხვა ქვეყანაში, როდესაც უნდათ რომ გამოიგონონ რაღაცა კომპიუტერი, რომელიც შეიძლება აჯობოს ადამიანს. ეს არის ისეთ არალოგიკური თემა. ისევ კვანტურ მექანიკაში არსებობს სიტყვა, რომელსაც ქვია ენტროპია, და ეს ენერგიის გადანაწილება. და ჩვენ მატარებლებად რაღაც გარკვეული ენერგიის მთელ სამყაროში, კოსმოსში. Da, amit var zlierimi, da, kompüter și tu, tu ati ce am gajoba, ai am energii, da, și ce nu da, gata da vand budget. Da, es tu at, manam de mi vreni, met sneri va, rafka, da, și nes, da, și ce nu budu. Padrogi, anu, leike mi tava de buli, ruța modis, kancan, da, ari este ce întrebi, tu ca namas șeba sa adlept. Nu, ari, zalem beru șetho, sruli gangunis. Sruli gangunis, șetho. Сваташорис, რაც მე თქვი ახლა სეკალე, ერთ-ერთი წამალი წამალი არის. იხენებ თქვენ ამას. კი, აუცილებლად. მაგრამ იგივე თქვა რაც ჩვენ წინა გადაცემაში ვაპროვებთ სისტის თქვა აუტონოზოზე, სისტის აუტონოზის მუშაობის გენერალურად ამ შემთხვევაში. ეს შანსი არსებობს. გარანტიის მიცემა სურდოს დროსაც არ შეიძლება, იმიტომ რომ ხმერთმა ისის რა და საიდან დაიწყო და მე სურდო, ჩვენ კი სურდოს ხედავთ, მაგრამ ის უკან რა არის ეს საინტერესო რა არის, ეს ნებისმიერი კუჩის დაბადება იწვევს სულის თქვა შეშუპებას. ეს პირდაპირ კავშირია. ადამიანი მოდის და ვერ სუნთქავ ამას, ამდენს უნდა მოკურნალო კუჩნაცლავი. იმიტომ რომ აქ თუ დაგროვდა ლორწო, იგივე ლორწო გროვდა სულში. ეს კაზონზომია ერთმანეთთან. ასე ამბობენ კიდე ზოგიერთი, მაგ გულის ტკივილმა იცის კუჩზე გადასვლა, ეს რამდენად შეეთერება. ეცეთ რა არის, ჯერ ერთი უნდა თქვა საიდან იწყება გულის ტკივილი. Ერთი ხო თქვა, თქვა ჯერ რო. Ну, არსებობს ერთ-ერთი გულის თქვა ესე პრობლემა, რომელიც იწვევს კუჩანსალი, როდესაც ადამიანს აქვს ესე თქვა თიანკარი, კუჩანსალის თიანკარი, ხო ის აწყობა ცოცავ ნერვს და ის იწვევს მე გულის დაავადებას და თუ მოგონალი თქვა თიანკარს, გაივლის გულის პრობლემა, ეს გაჩნია კავშირი. Tu ești arit pat sfamize zis gamu, ești kivilit pat sisvis gamu, tu pat șede bars, mama te bulia, tu pat titan la pameri, tu pat gamu sulit scobina, nu mașina șede gerica, tu ești mașina tu gina, tu cona e cuci tu gina, dar mara tu ești cuci zbrali, mașina au sute, ești spita de ca și șede. Mă rog, ia tu tam tavar, ca să fie tavar interia, să-i tulevas, mă palbat sau cu niar schimbă. Anu sunt simne. Mă visurăm, tu când condat ჩვენ ახლობელი ეს ჩვენ თორსა 18 წლის განმავლობაში სვამდა ჩვენს მიერ დამზადებულ წამლებს ცოცხლის დაფუძნების განმავლობაში და შემდეგ როცა პირადი ტრაგედია განიცადა ედმაშვილი გარდაიცვალა შეწყვეტა ქალბატონ ამისმა და გარდაიცვალა აი საბოლოო კონკურსი მოხდა ხდება იცით რა ნუ როგორ გითხრათ იცით მე ეხლა პაციენტების სახელები და გვარს ვერ ვიტყვი
Ramen Gauzdes, paciente mi s-a cartuloși, s-a cunoscut novii libironevi, zogadat, nu. Visați cu tormentit, cu mesi, cu un diagnozic condat, kibodat, socredere. Și el a diagnosticat și alt avis. Dar am fac bine socredere. Albat, zogerti mi-e porevz, da, tibi madloba, albat, mi-e porevz, da, albat, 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 ideea s-a văzut în limita de vreo 100 de ani și el va arclos, ca te zic, reumatoidul de altă tigacină. Ei, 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 magazul s-a reșecat cu ce? Este o să zani arturi de vade, zani arturi. Arsme, în momentul și la revambul magazul gacină, tu da s-a ceși, tvad, kibo, iar s-a mai înțeles gargul, și el va opera să-i gacă te sama limie, se s-a dat să kibo, gacă te am și întrebat și gormon zeia de mine, a tot cum eu patru țamle zeari, să nu țamle zeari, la zgal public, și eu mă spun, zic, da, odeva, vorbim de argatis. Dar am mers la mine, sub rota, văd, i se tot ce mi se stă, am sfat gomi o parte, mi se stă, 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 Agram, tu sunt interesat, pentru a mă spune ce sunt. Mazalie în Berlin. Este să ascund rog, muzeul Mazalie. Da, Zalie în Berlin, e bătut în Ghia, romelic ucidis una copovas. Mama ca ți-a dat calvat în țară, ne am asimit un bisom, sunt ce gătă să mi se tcânta, nu este un bezobel sahanticus, s-a gândit și sahanticus, fraide, s-a hlobel, e tot cântan, am dat o tipă, am dat o tipă, când îți am reușit de tur, am ac, ac procente de bărbat cu prodi idee. Ne uite, când s-a mai sunat tuli, că vreți să ne colo când s-a luat pe unul, când am. Procente s-a cum avut idee, e ca tu și eu, ca procente de zile la barecot, nu vi se scoat asi pacienti zgan, nu o tmoz de tutmeti în cornel. Asi, da, nu tmoz de tutmeti. Gračne, mizes, rangamuice. Tu ești ari zogadat antibiotic procesi, tu ești ari tu patra razgav șehoțevi, tu ești ari mentalitete. A guțnauri tema, rice. Echla, mi am sinat, au da echla, la America și pacienti, gușinga o tani țama, am problema. Echla, de da mi si ce am uita, da ți-a ego țama li. Turmea, da mi am zogers, nu, gacine, suho, stavi si razgav cu ulii psihica, da, kvecnobierivă. Imas, kvetson bere, te șimia, bavši zdakarbis. Bavši gerara, dar psihologul, picos, rogați de dabkargo, Bătrân, că bebele uci vii stres, așa. Stresi tam sau bune și urebi zgagui. Agram, care o rost tam stres, tam uști tu ala. Auzi, văd. Ițit, nu mi-au să acum din Dihani eu mășov. Da, nu, nu, mesec ca ca atiți vii, tot mesec vii sucam. Rămâde din paciente vii, ca traga zgarcule probleme vii. Nu, zogeri snagul izbușesc, eu da zogeri spatic, era să tcat Pehis problema când a sizalevis problema când a mai multe paciente modi de noi de stresiani, tu cate te vise neuroziani, ico nu raga sa patara raude no procentul at, echla este procentul eu sa cum od ga izrada. Izet nu am adat covid izgam pe orici, am situații de gal din dare, dar este am adat covid te nari dacă aș fi rebuliciit. Este zvotel, tavis canon zon. Schoreba sa nari, dacă aș fi rebuliciit. Sorry, it's sorry, but the man is sorry. It's a jerk, it is a set of the mentality that it works, so what is my Isule Boulevard? A hell mentality that got with Scholot. Shelly for restaurant, she the passport stolen, a silly heart to her. So that you have to wish she had passport, you have to speak about the other condes. It's so what it's it. Mocmedevs, vor popite organize. Vor psihologii vreo. Ne ișeau, pierbat, sunt ce ulei, ca să zice, stanușe, mașini mai ușene. Da, mega stanungin, ce nu știu, sunt mere la apna, vor ajunge să pierbat, e mascul, pentru că e indirect nu e ce.
Nu, că nu prea ne-a zis asta, ce? Ce ți rapcat? Bevrea da să zogădăt titan istoriul procesului și șema și în scolă vă și de rugurți ca nu zon de erichte. Sam țuhăr. De nu, albă, ce nici vă lebi, mai găsul proiul ăla de gata, de tu afară proiul ăla și erichte. Mă rog, ce nici să zice, vinți gaizar de tot. Randeni mi-a trecut atât de ulice, ai zis că ai ieri, dar ai zis că ai mai ahali de ucnauri, mai ai zis că ai. Dar adresa e că ai zis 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 că ce e mogonilieri, de ce e mogonilieri, exoptere, zic, canon zomierie, ce e modis problema, zoga de țară, șuri, trebuie de mica zeda, eu sunt unde e țolos, eu sunt ce e mandros, svara la sezon. Vara e, a ja kina vam nere, udziloba, pe uri uci mi su udziloba, sahla. Zoveș pa pa flaga da trudia, mi stoja David Fale vras, putmete se, gam, gacem da gedete, zavet mere, încă să spun zeu codă. Deci te zgade cineva, deci ce am dat o vot goniar, rad gândes da am da unde David Zinat. Egari, deci să informații. Adamianul da sar cum de în moment de rusă să spun că au tot una da izina, ai am satiden am satan. Adamiani, izina de mașină să unde da zi. Da, e că ce organiz la ceotro atsad sa gozan davizira shvitsazuna gaveuz. Akhla ari shets profesor da magata tsholebi kho. Ima nakhle ven imas ro moudes. Tris pirvesato tsotsa tsholo da idim rotsa makarona da ima. Isa sudziloba aks sobeda. Nu gashen tve kho stresi ga da idana ra tsa shelebo fizikuli travma mi ego psikhologiuli travma e serti magra. Tu udziloba aks ivar jishe soda da ego da idinas. Vinakhiet vinaro i mozraus i vardishos da argai i binos ta mere verda ke matkan da i chen samlebi gvaqs da ekhmarot magra prinsipshe es ari adamianis es etkvat shinegani problema da ara obyekturi es etkvat problema titan organizmis es mere da mavitlo ro vardits vat akhla mech mitro skleroz mitro proto skleroz problema da no skleroz akhal gazebis uchivian ob skleroz no es obat kanozamie etit ну зогадат ави вот небесмери тва телефон кого мы сочем дрес март супер телефон сейчас разгар ультрависи мексер когда я твердил есть мексер вот телефон я вот сходи и говорю что не то то что он гадал то что его организм титан организм если бы сошел с раз и гатишься то есть арали органами давадеба да თქვათ რაღაც გაკულიჟდები ამის გამჩიშველი და მე თუ როგორ თქვენ ადამიანს ყოველთვის სკლეროზი და გამოუყარა თავიდან ეს ინფორმაცია თანხებს მასაც ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ამ ჩვენ ესე თქვა საშუალო სამებს მარობს და ძალიან პაუფილია არ მოგატყვილებთ იგივე მე ჩემ მაგალითებს შეიძლება გითხრათ რომ იმდანა გადატვირთული ვარ ამ ცხოვრებით ამ თქვათ რაღაც გაკული პაციენტამ ჩემი მესო ნამუშევრებით რომ ბევრი რაღაცა დამოვიდა რაც ალბათ აღარ ჭირდებოდა, იმიტომ სარმასოს მე ნუ არც უნდა ვინერვი. არჩა თქვენ მაგალითად დღის ნებისმიერ მონაკვეთზე როცა უნდა დაგირებათ კაცმა, სულ მასხოთ. იქ ღამის 2 საათი იქნება, დილის 5 საათი იქნება. როდის ძინავთან? ეცეთ ხოთქი რო ძილი არის, ესე ვთქვათ არაუცილებელი. თუ მოგერია ძილი, დაიძინეთ და თუ არა გეძინებათ, ნუ ცოლობ. იმუშავეთ თავისთავად. Ехла, ვიცა ცოტა წაბი წანა გვაქვს ოფიერმა გაწუხეს, მაგრამ არის ადამიანი ტარანი ვითარი, გამოხმარდა იმასაც აწუხებს ოფიანობა. ეს რისი ბრალია საერთოდ? Ну, აქ რამდენიმე მიზეზი შეიძლება იყოს, ერთ-ერთი მიზეზი ზოგადად ალბათ დიდი რაოდენობით სვავს, წყალს, რაღაცა გარკვეული ფუნქცია თირკმლების გამოვიდა წყობიდან ბოლომდე, თქვა ვერასულებს ამ სითხის გამოყოფას და სადღაც უნდა გამოვიდეს ეს სითხე. Anda მეორე ვარიანტი შეიძლება გულის ბრალის იყოს ზოგადად. Anda კიდე შეიძლება იყოს მეორე ვარიანტი. იცით თვითონ იმუნიტეტის და ქვეითების ფონზე. ეხლა ჩვენ ვხედავთ ხო თქვა იგივე თქვა ამ კოვიდის დროს, ამ გრიპის დროს, ან რაღაცა დაავადების დროს ერთ-ერთი საშუალება ორგანიზმს გამოყოს. ზედმეტი ოფრი და
ეს ამით შევამოთ რომ ოფლაინ თქვა მოიმა და გადაუვალა და ნაშტ ორგანიზმ ეშველა. Organizezi și vreau să arăți că o situație ce ucis de sitcă, să rămăsă. Anu cargi e sopli logă mai organizat? E, auzi, tu e sopli, tu at zalien, zel, metat, argamo, e copilu, e mașinul de vizivut, mizezi. Mă drum, e ce ne zro, tu ați dat felciua că așa, mă gram, e sector, ori dacă tot trebuie să fie limba. Mezobele, așa mișo psahs, care sunt mezobele. Mai așa ce se gândi fada misfa. El te chitho, atunci ieso, romelii sahs pe luna daunietu. Aia este dușnaul ce gătuare, mă gândeam, îmi pas o snoie tot. Romelii jobie, romelii uchi patua de amin. Pirvel rixie, unde e pus n-am dili sasmen. Ești gacine, rau de nas tot, că îmi vreau de gândi at romelii o ție moneva, zalien ca e ceacea tu, ca e ca te bule genialuri. Rau de nas gacine. Tot când îți spui că capes, da, dit că ați gândit că suprazeiți de băbeli sali zăvut, că așa în jobie ruină. Dar romile jobie, însă, taure subta e hozda, ecologiile subta e hozda, sorut ca că te voi. Rău rame, toxin iar conde zedme, dar rău dilit ar gau vădut, mere, e să-ți cot, e să-ți spui pahmelios. Pahmelios, am alt când gata, mă duce nu-i la parat. Nu, toxin e psus, nici da, Da, așa, mi-a că am de mâncare, mă fac de Așa, când e vertical, droie vida, și eu, și eu, mă urlep, da, vidi mă blăba, ce înțeam de trogă sau uit, da, vițel, ce pit febi, da, ce înveste vitro, maximal, stăvăt, gibasul, vidi mă blăba. Mă rog, tu l-ai să-ți scargă vreodată.